კოალიცია ქართული ოცნება საქართველოს მთავრობის მიერ გავრცელებულ განცხადებას პასუხობს, რომელიც ხელისუფლებამ ევროსაბჭოს საპარლამენტო ასამბლეის თანამომხსენებლების განცხადების საპასუხოდ გავრცელა. კოალიციის პრესპიკერის მაია ფანჩიკიძის განცხადებით ევროსაბჭოს საპარლამენტო ასამბლეა მთავრობის განცხადებაში მოხსენიებულია, როგორც ქართული ოცნების ლობისტი, რაც აღმაშფოთებელია. ევროსაბჭოს საპარლამენტო ასამბლეის თანამომხსენებლებმა გუშინ განცხადება გავრცელეს, რომელშიც შეშფოთება გამოხატეს საქართველოს ხელისუფლების მიერ ოპოზიციური კოალიცია ქართული ოცნების საბანკო ანგარიშების დაყადაღების შესახებ გავრცელებული ცნობების გამო. ამას საქართველოს მთავრობის განცხადება მოყვა, სადაც კატეგორიულად დაუარყოფილი ეს ბრალდება შეგახსენებ მთავრობამ კოალიცია ქართული ოცნება სახელმწიფო ინსტიტუტების დისკრედიტაციის მცდელობაში დაადანაშაულა. ევროსაბჭოს საპარლამენტო ასამბლეის მიმართ გამოთქმული ასეთი შეფასება და მისთვის ასეთი იარაღის მიწებება, რომ ევროპის საბჭოს საპარლამენტო ასამბლეა იყიდება და ქართულ ოცნებას და ბიძინა ივანიშვილს ნაყიდი აქვს იგი, მე ვფიქრობ, არის სულ სხვა კატეგორიის საკითხი, სულ სხვა კატეგორიის ბრალდება და პირველ რიგში ამას საერთაშორისო თანამეგობრობა გასცემს პასუხს. კოალიცია ქართული ოცნება საარჩევნო კამპანიას 41 ნომრით გააგრძელებს. ამის შესახებ განცხადება კოალიცია ქართული ოცნების პრესპიკერმა მაია ფანჯიკიძემ დღეს გამართულ ბრიფინგზე გააკეთა. მისი თქმით, არჩევნებს არა ნომრები, არამედ პოლიტიკოსები იგებენ. ფანჯიკიძის თქმით, იმის მიუხედავად, რომ ნომრის შეცვლით კოალიციას ფინანსური ზარალი მიადგა, ახალ ნომერს სიხარულით ხვდებიან შეგახსენებ ცესტოს, რადაც ყოტილებით ბლოკს ბიძინა ივანიშვილი ქართული ოცნება საარჩევნო ნომრად 7-ის ნაცვლად 41 მიენიჭა. აზრი არა აქვს მიმართო სასამართლოს, რომელიც ასევე უკანონო გადაწყვეტილებას გამოიტანს, როგორ უკანონოდაც ჩამოგვერთვა ეს ნომერი. ამიტომ ჩვენ საარჩევნო კამპანიას გავაგრძელებთ 41 ნომრით. თქვენ როდესაც მობრძანდებით აქ უკვე დაგხვდებათ 41.